Yes, ma'am. Arts and tea ballot signature on both of them. Postit, ხმის მიცემა ისეთი პოპულარული და აქტუალური არასდროს ყოფილა ამერიკაში, როგორც ის 2020 წლის საპრეზიდენტო არჩევნებზე. ალბათ მეორე მსოფლიო ომის დროს ვერავინ წარმოიდგენდა, რომ ერთგვარი სამხედრო ტრადიცია წლების შემდეგ ასეთ მასშტაბურ სახეს მიიღებდა. ისტორიული წყაროების მიხედვით შეიძლება ითქვას, რომ პირველად პოსტით ხმა ამერიკელმა ჯარისკაცებმა სამოქალაქო ომის პერიოდში მისცეს. წყაროები ასევე ამბობს, რომ პოსტით ხმის მიცემით ის ამერიკელი სამხედროებით სარგებლობდნენ, რომლებიც მეორე მსოფლიო ომის დროს სხვადასხვა ქვეყანაში მისიით იმყოფებოდნენ. 1800-იანი წლებიდან რამდენიმე შტატმა პოსტით ხმის მიცემით სარგებლობის უფლება ზოგიერთ არასამხედრო პირზეც დაუშვა. 2000 წელს კი ორეგონი გახდა ამერიკაში პირველი შტატი, სადაც ყველა ადამიანს ჰქონდა უფლება პოსტით მიეცა ხმა. მალევე ორეგონს კოლორადო, ჰავაი, ვაშინგტონი და იუტა შეუერთდნენ. ამ დროისთვის ამერიკის 50 შტატიდან უმრავლესობაში პოსტით ხმის მიცემა დასაშვებია. მხოლოდ 5 შტატშია საჭირო მიიღო სპეციალური თანხმობა, რათა შეძლო პოსტით ხმის მიცემის სერვისით სარგებლობა. ეს შტატებია ინდიანა, ლუიზიანა, მისისიპი, ტენესი და ტეხასი. ლებია უნიშნულოდ, თუმცა მაინც იზრდება იმ ადამიანთა რაოდენობა, რომლებიც არჩევნებზე ხმას პოსტით აძლევენ. 2016 წლის საპრეზიდენტო არჩევნებზე ამ სერვისით 33 მილიონმა ადამიანმა ისარგებლა, რაც არჩევნებში მონაწილეთა საერთო რაოდენობის დაახლოებით 24% შეადგენს. წელს ეს მაჩვენებელი რეკორდულად დიდია. უნიშნულოვანი ზრდა კი COVID-19-ის პანდემიამ გამოიწვია. ამ დროისთვის ამერიკაში ხმა პოსტით დანაადრევად უკვე მისცა დაახლოებით 70 მილიონმა ადამიანმა. ეს ციფრი უახლოეს დღეებში კიდევ უფრო გაიზრდება, რადგან ზოგიერთ შტატში ხმის მიცემის პროცესი ახლა ხანს დაიწყო. ნაადრევ კენჭისყრაზე ხმის მიცემა გასულ სამშაბათს დაიწყო ამერიკის შეერთებული შტატების დედაქალაქში, ვაშინგტონში. ხმას დედაქალაქელები აძლევენ როგორც პოსტით, ასევე ადგილზე მისვლით. ვაშინგტონში ასეთი საარჩევნო უბანი ათობით არის. კაცად არის დაცული სოციალური დისტანცირების წესები. I think it's most of the most important. ჩემი აზრით, ეს ყველაზე მნიშვნელოვანი არჩევნებია, ამიტომაც გამოდით, მიეცით ხმა, დააფიქსირეთ თქვენი აზრი. მე მინდოდა ხმა პირადად მიმეცა და დავრწმუნებულიყავი, რომ ჩემს ხმას დაითვლიდნენ. 2020 has been. 2020 დიდი გამოწვევების წელი იყო. მე არ ვარ რომელიმე კონკრეტული პარტიის წევრი, მაგრამ ვიცი, რომ პოლიტიკა დიდ როლს თამაშობს ამა თუ იმ საკითხის გადაწყვეტაში. ამიტომ გამონახე დრო და მოვედი საარჩევნო უბანზე და მიეცი ხმა. მე კალიფორნიიდან ვარ და ხმა პოსტით მიეცი. ამან საშუალება მომცა, რომ უფრო კარგად დავფიქრებულიყავი, გამეანალიზებინა ამა თუ იმ კანდიდატის შეხედულებები. ეს ძალიან მნიშვნელოვანი არჩევნებია და ჩვენი დემოკრატია უნდა შევინარჩუნოთ. პრეზიდენტობის კანდიდატები ამდრომდე აგრძელებენ შეხვედრებს ამ მომრჩევლებთან. ისინი ცდილობენ მხარდაჭერის მოპოვებას. მათ შორის კი კრიტიკა არჩევნების მოახლოებასთან ერთად მძაფრდება. ერთ-ერთი საკითხი, რომელზეც დონალდ ტრამპი და ჯო ბაიდენი ვერ თანხმდებიან, სწორედ პოსტით ხმის მიცემა. ჯო ბაიდენი ამ მომრჩეველს მოუწოდებს პოსტით დანაადრევად მისცენ ხმა. პრეზიდენტი ტრამპი კი ფიქრობს, რომ პოსტით ხმის მიცემა შესაძლოა არჩევნების გაყალბებისთვის იქნას გამოყენებული. თუმცა რას ეფუძნება მოქმედი პრეზიდენტის განცხადებები, ეს უცნობია. მიუხედავად იმისა, რომ მილიონობით ადამიანმა საკუთარი არჩევანი უკვე დააფიქსირა, ხმის დათვლის პროცესი 3 ნოემბერს არჩევნების დღის დასრულების შემდეგ დაიწყება. არ არის გამორიცხული წელს საბოლოო შედეგების გამოსაცხადებლად უფრო დიდი დრო იყოს საჭირო. უცვლელია არჩეული პრეზიდენტის ინაუგურაციის დღე და ის 2021 წლის 20 იანვარს ჩატარდება. საბა გუჯაბიძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.